შესაძლებლობა, რომ ბავშვებმა რამე ისწავლონ და რამე წაიწიონ წინ. არანაირი შანსი არ აქვთ და არა აქვთ ზოგს, მით უმეტეს ეხლა, ზოგმა თბილისში ატაროს, ზოგმა გორში ატაროს. რავი, ფეხბურთია, ჭიდაობა, ცეკვა. მით უმეტეს თანხაა ძალიან დიდი. ბავშვებს გასართობი არანაირი შენობა, არანაირი თეატრი, არანაირი აი არაფერი, აი ისედაც სოფლის ბავშვები ძალიან ცოდონი არიან, რომ არაფერი პერსპექტივა არა აქვს. და ამხელა შენობები გვაქვს, იქ დანგრეული არის საბავშვო ბაღთან. იქვე არის და შეიძლება რამე გაკეთდეს, რომ ბავშვები, რავი, ცოტა წინ წაიწიონ, აბა სოფელში არაფერი. აი ეხლა გვიწყებთ. ყველას არა აქვს ის შესაძლებლობა გორში წავიდეს, თბილისში წავიდეს. რაღაცით გაერთვნენ ბავშვები. კულტურის ცენტრის მსგავსი რაღაც, ხო? რაღაც. შენობა გვაქვს, მაგრამ დანგრეულია და ადრე იყო შენობა, კინოც იყო, ყველაფერი იყო. კინო თუ ჩამოაღზან. არაფერი არ არის ამ წუთში არაფერი არ არის, მაგრამ ხო შეიძლება კონფლიქტის ზონაა და ბავშვები რაღაცით გაართონ, რაღაცით დაეხმარონ, არანაირად არაფერი. შეიძლება რომ ყველაფერი გაკეთდეს. ბავშვები ახალი მომავალი თაობისთვის, თორე ჩვენ რაც გავიარეთ, გავიარეთ, მაგრამ ეს ბავშვები ცოდონი არიან. ბავშვთა დაცვის დღე რო იყო, ბევრი ვისაც შესაძლებლობა ქონდა წაიყვანეს, მოატარეს, მაგრამ ბევრი ბავშვი დარჩა სოფელში და ვერც გავიდნენ და ვერც გაერთვნენ და არიან. და ესა უკვე ხდება უკვე წლები, უკვე წლები. ხმაურიანი და ბავშვები მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ბავშვი ომში გამოვლილია და ბევრმა დიდი უბედურებაც გამოიარა და.